ჩემი ვლოგი იწყება პირდაპირ ჩინეთის რომელიღაცა ქუჩიდან, სადაც უნივერსიტეტიდან წამოვედი, უბრალოდ იმიტომ, რომ დორმში მოწყენილობისგან მოვკვდი. ამიტომ უბრალოდ დაერქვა სეირნება გადავწყვიტე და გამოვედი ქუჩაზე, სადაც იდეაში ყველაზე მეტი ტურისტი უნდა ყოფილიყო და ყველაზე მეტი ხალხი, მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ ჯერჯერობით უცხოელი არავინ მინახავს ჩემი თავის გარდა და არც ამით უნახავთ მგონი. ერთ-ერთი სკვერის ნაწილში ვიყავი, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი იყო. რეალურად ეგეთ ჭყლეტვაში ბოლოს მოვყევი ლილოში. 10 კაცმა ერთად გადამიარა ფეხზე და მე მივხვდი, რომ ჩემს სოციალურ ფოტოს ეგ ადგილი ნამდვილად უარეს მდგომარეობაში აგდებდა, ამიტომ რომ იქიდან გამოსვლა გადავწყვიტე, მაგრამ არც აქეთ არის ნაკლები ხალხი. მეორე მხარეს გადმოვედი. ნაკლები ხალხია შედარებით, იქით უფრო მეტი იყო. მაგრამ აქეთაც არის ერთი ქუჩა, სადაც ახლა უნდა ჩავუყვე. და აზრზე არ ვარ ახლა იქნანაირად მომიწევს სიარული საერთოდ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ვიდეოში საერთოდ ჩემი ხმა ისმის, იმიტომ რომ აქ რეალურად ძალიან ხმაურია ახლა. ის ქუჩაც დავკარგე, სადაც გასვლასაც ვაპირებდი. Come on, man. ახლა სადმა წავიდე ისიც არ ვიცი და რა უნდა ვნახო ისიც არ ვიცი. და საერთოდ არ მგონია, რომ ახლა იმ ადგილას გავლა მინდა, სადაც ვიყურებ. ხალხის რაოდენობა ესე ძალიან კარგად ჩანს თუ არა, მაგრამ იქ სამხარეს მინდა გადასვლა. Let's go. ელიას რო უბრალოდ ჩემს მობათის ველოდებოდი და ეხლა ისე უკან მივდივარ, რომ გადავიდე ისევ მეორე მხარეს და მე იქიდან სხვა ქუჩას ჩავუყვები, იმიტომ რომ აქეთ იმ ქუჩაზე გასასვლელი დავკარგე. ვეღარ ვცნობ, სად უნდა შევსულიყავი. აქ ისეთი ხალხმრავლობა. Oh my god. მინდა რომ სახლში გავიქცე, მაგრამ იმიტომ რომ ერთადერთი ხალხმრავალი ადგილი, სადაც აქამდე ვსეირნებდი ხოლმე რუსთავის პარკი იყო. არ დადეგების მადლი, მაგრამ აქ გზაზე როგორ უნდა გადავიდე. არა და აქეთ ქუჩა რაღაცების ნახვა შესაძლებელი. ამ სკვერზე რახან ერთხელ უკვე ვიყავი, რაღაც ნაცნობი შენობა განათება დავინახე და იქით მივდივარ. კიდევ ერთია, რომ მეტრო არ უნდა დავკარგო, რომ მე როგორმე დორმში დავბრუნდე. ხალხის რაოდენობა. საოცრება ხალხის რაოდენობა. აქ სამხარეს ვიყავით მგონი. არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაშინ თავისუფლად დავდიოდით. ყოველ ფეხის ნაბიჯზე ვიღაცა ფეხსაცმელს მიბინძურებს. და პლეუს ჩემი ხმა ნაკლებად ისმის.
მეტ მაშინებს არც ვიდეოს გადაღების სურვილი არ მქონია დიდად. 请问已经前面只有这一单和水果区别的城市。 სხვა ნაწილში გამოვედი, ანუ იქით აღარ ვაგრძელებ სიარულს. ადრე ვიყავი იქით და ეხლა მაინტერესებს აქ გახდება. ჩამოვუხვია სადღაც და დიდი ალბათობით, ძალიან დიდი ალბათობით, უბრალოდ სამანქანო გზაზე დავდივარ ამ წამს. სამანქანო თუ არა, სკუტერებისთვის განკუთვნილზე მაინც. საერთოდ სად უნდა წავიდე, ან რა უნდა ვნახო. თავარია რომ უბრალოდ არავინ გამიტანოს. Help! I got you, homie. Just help. უბრალოდ ფოტოს გადავუღებ აქაურობას, მაგრამ მაგისთვისაც წინ უნდა ჩავიდე ახლა. ეზარე. მეკო. შედარებით 7 გზაზე გამოვედი. ანუ აქ ხალხი არ არის დიდად. და აი მქერად შენობასთან რომ მივალ, მერე უკვე ავუხო მარცხნივ. და ისევ ქაოტურად ვილას გავალ, მაგრამ საქმე ისაა რომ კიდე ერთი მეტრო სტეიშენი იყო აქ. ამიტომ რო რამე უკან დასაბრუნებლად ბევრი საშუალება მექნება. თავარია რომ მეტრო ისეთ დროს არ დაკეტონ რომ მე გარეთ დავრჩა. იეი. გამიტანება რა. ხომ შეიძლება წინაც იყურონ. ანუ აქეთ კი პიპინებენ, რომ შენ უნდა გადახვიდე გზიდან მაინც და მაინც, ანუ ძალიან მარტივი გზა აქვს მოძებნილი, უბრალოდ დაასიგნალე და ხალხი თვითონ გადავა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა არავის არ სურს მაინც და მაინც შენი ბორბლების ქვეშ მოკვდეს. ამ წამს ჩინელებთან ერთად გზაზე გადმოვიტრიშინე. იეი! წინაზეც ვიყავი, წინა ვიდეოში ზუსტად ეს სკვერი არის, რასაც ვაჩვენებდი, მაგრამ მგონი რომ აქ ვიდეოები აღარ გადამიღია და ეხლა გადავიღებ ყველაფერს დეტალურად და ვიდეოში ჩავსო. ერთი რჩევა ჩემგან. არ დადეგებზე, ჩინურ არ დადეგებზე, ჩინეთში არ ჩამოგვიდეთ. გაინტერესებს როგორ გამოიყურება ჩემი დამოკიდებულება ზოგადად ადამიანების მიმართ. უბრალოდ იქ გამოვდივარ, სადაც ხალხი არ დგას.三家店旅游、敦煌古城旅游、潮汕旅游、湖南旅游咨询、三家店旅游。
ხომ თქვი ქუჩაზე ვიყავი უკვე თქო და უკან გამოვბრუნდი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო თქო და უარესში შემოვედი, ამიტომ ვფიქრობ, რომ უკან გავუბრუნდე და ის ადგილი ვნახავ, იმიტომ რომ კიდევ ძალიან რთო იქნება. მაგრამ მანამდე ამას არ დავუვარდი. 还差5个小就要打人了，来稍微慢一点啊。 ერთი ადგილი არის პირდაპირ შენობაც ჩანს რა. ეგ შენობა მომწონს ძალიან ესთეტიკურად. არ ვიცი რატომ, უბრალოდ ძალიან მომწონს. ეხლა მივარ, კარგად გადავმოვარ და გავუბრუნდები უკან. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოვედი გაერთ უნივერსიტეტიდან საკმაოდ სიგრილე იყო. ამ კონკრეტულ ადგილას არის ჩახუთულობა. იმდენი ხალხია, მიუხედავად იმისა, რომ გარესი ვრცეა, მაინც ძალიან ჩახუთულია. აი, ეს შენობა. აი, კიდევ პატარა ქუჩა მივიდა. სადაც ჩასვლას ახლა საერთოდ აღარ ვამბირებ. ესეც გარშემო. ამ ადგილას შედარებით ნაკლები ხალხია სხვათა შორის. გამოვახცე როგორც იქნა და ეხლა გზაზე უნდა გადავიდე. უნდა ვიცი. ისები გადაკეტილია და შეგვიძლია რომ გადავიდეთ თუ მაინც უკუშაკს უნდა დავალოდეთ. ხალხი იცდის რა. ისევ სკვერზე დაბრუნება მინდა, სადაც პირველად მივედი და გზა აღარ მახსოვს. კი, ამას ცოტა ხალხი ქვია. ეგრევე ძახით. მოვედი ამ ადგილას, სადაც პირველად ვიყავი. ორი რაღაც მანერვიულობს ახლა. ძალიან მანერვიულობს ის, რომ შეიძლება ჩემი ხმა არ ისმოდეს და მეორე არის ის, რომ შეიძლება ჩემი ლინზა ისევ დაორთლილია და გაწმენდა უნდა და მე მეზარე ვარ. რომ მოვედი, მაშინ უფრო მეტი ხალხი იყო. ეხლა გასულა. მაგრამ მაინც ძალიან ბევრია.长辣椒面条22种口味哦，免费试吃，免费品尝，每人可以试一下哦。长辣椒可以试一下，这边都好吃，长辣椒好吃又不贵，60块，试一下吧，尝一下。下来警察和两节。是市场张光金的料理。ეს მაღაზიაში შემოვედი და
ძალიან მიყვარს კაპიბარები. ძალიან მიყვარს. ესენი არის ჩაი. სხვათა შორის პირველად როდესაც სხვა ადგილას გავედი, ლაიკთან ერთად. ლაიკთან ერთად სხვა ადგილას რო გავედი, იქ ვიღაც ქალმა მომატყუა და ჩაიში 200 იუენი ვიყიდა. 昨天才上100米，吃饭了才能做家呀。妈妈趴在你家洗澡，躺在满地塑料地板，同样有点嫌弃。这些人全能头痛到惨，我不看也不晒，8个不能才2班，等下，农家土就第一只眼闭一只眼，爱看青春海螺土鸡在外面舔，拥有像是豪宅也不能变甜，怎样？ არანაირი სურვილი არ მაქვს ჩემს ლაპუპუებზე რაიმე მოვისმინო. არა და სერიოზულად ვფიქრობ, რომ ძალიან ნახინჯები არიან. მაგრამ სამწუხაროდ კაპიბარასი არ იყო. აქაც უნდა შევიჭრიდო, იქნება აქ იყოს და ამათ მოვიხსნი. Take every single piece of that land if you want to. You know that there is no one else. ის არ არის რაც მე მინდა. ძალიან საყვარელი რაღაცეებია. და ძალიან კარგი სუნია. ჩაის სუნია, ზუსტად ისეთი ჩაის, რომელიც მე შემომტენა იმ ქალმა 200 იუენად. აი ეს ჩაი არის. უბრალოდ 200 იუენის რა აქვს, აი მაგას ვეუბნები. მაგრამ რამდენჯერაც ვსაუბრობ, თავი ძალიან მდიდარი ადამიანი მგონია. აი პირდაპირ ადგილიც მაქვს, მან მინდა შესვლა.
არ გამომივლია პირველად რომ მოვედით. მაგრამ ისეთი არც არაფერი არ არის, უბრალოდ გარეთ არის გამოტანილი მაგიდები. რესტორნებია ძირითადად რა. და ჭამენ. მაგრამ ძალიან ლამაზია მაინც განათებები. Oh my god. ეხლა მინდა რომ ისევ მეტროსთან დავბრუნდე, სადაც საიდანაც შემიძლია რომ ჩემს უნივერსიტეტში წავიდე. ადგილებიდან ძლივს გამოვწვერი. ეხლა უნდა შევიდე აი აქ. ესე უნდა ვიყიდო ბაბუსი. ჩაუვლი და მერე აი ახლა ვიყიდო. აი აქ. ყველაზე გემრიელი ბაბუსი ჩემი აზრით. 深深纳价，1989年提到了，小天下არა, შანსი არ არის. ნახოთ. გადამრევს ეს ხალხი. ხარეზე ესე შეყარებული ადამიანები ამდენთან ერთად ამინახავს არ ახლა. ყველაფერს ჯოჯოხეთურად ცხარებს ჭამენ. მე როგორ ცხარესაც ჭამდი, რავი, მე ძალიან ცხარე მეგონა და მე არ ყოფილა. ამათთვის არაფერი არ არის. 糖油花花猪肉，长沙大香肠，味红米饭，拜拜。ახლა საით უნდა წავიდე? აქ გამოვწვარ. მაშინ ვიცი გზა, მარჯვნივ უნდა წავიდე. იმედი მაქვს, რომ მარჯვნივ უნდა წავიდე. ემოციურად დავიღალე მეხმანი. Emotional damage. 都镜面看看，镜面瞧瞧，走路我说说。 გარეთ გამოვახციე და ვიწყებთ ოპერაციას დავბრუნდეთ უნივერსიტეტში მეტროთი. ოკეი, და ფერი სერიოზული რა, მოვედით. ეს არის ჩემი უნივერსიტეტის შესასვლელი. აი იქ. ხოდა ეხლა გოგო მომთხოვეს რომ ორი კვერცხი და წვენი წავიღო. ძალიან მარტივად გამოვწვერი. მოიცა. ეს მუსიკალური ინსტრუმენტების მაღაზია? A few moments later. Bro, what? მოვედი. როგორც იქნა. ის რაღაცები ვიყიდე. სამ მაღაზიაში ვიყავი და კვერცხი არსად არ ქონდათ. ეს სივრცე მომწონს სიგიჟემდე, არ ვიცი რატომ. ძალიან დიდი,
ცარიელი სივრცეა და ხალხი ყოველთვის იშვიათად არის რა, იმიტომ რომ მეორე გასასვლელს იყენებენ ყოველთვის რა. ეს არის სამხრეთ გასასვლელი, ესე ხშირად არის მეორე, რომელსაც ეძახიან Rainbow Gates. და ძირითადად არიან სულ მანდ. ყველა მაქედან გადის და შემოდის, იმიტომ რომ გზას რო გადაყვეთავ, მე არის უკვე ბაზრობა და პატარა ქუჩა, სადაც შეგიძლია გახვიდე და ყველაფერი იყიდო, რაც გჭირდება. ანუ არ გჭირდება სხვა ადგილას წასვლა, რომ მაგალითად ტანსაცმელი იყიდო, ან რაღაცა ყველაფერი აქ არის საერთოდ. და იმ გასასვლელს უფრო იყენებენ და ეს მთავარი შემოსასვლელია იდეაში. მაგრამ ყველაზე ნაკლები ხალხი არის აქ. ზოგადად. იეი. და მოკლედ ჩემს ვლოგსაც აქ დავასრულებ პარემ. იმიტომ რომ უნივერსიტეტში უნდა შევიდე და ეგ არის. უნივერსიტეტში არა. დორმში, საერთოდ საცხოვრებელში. ამიტომ არ ვიცი როგორი ვიდეო გამოვა საბოლოო ჯამში, უბრალოდ იმედი მაქვს რომ კარგი ვიდეო გამოვა და არ ვიცი, ერთ დღეს უბრალოდ კამპუსს დაგათვალიერებინებ კიდევ ცალკე. უბრალოდ რახან მშენებლობები მიდის, არ ვიცი რამდენად კარგი იქნება. Anyways, კარგად.